მოგესალმებით ტიეჯიზე. Რადიო არ დაიდერდო სტაკო მელიქიშვილის გადაცემას საყვარელი მომღერალი ლოლა წერეთელი სტუმრობდა. მანისაუბრა რჩეულზე, რომელიც ახლა ჰყავს. Ის საფრანგეთში ცხოვრობს და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ამ ეტაპზე ვერ ვნახულობ პანდემიის გამო. Რაც შეეხება გიორგის, ჩვენი გზები სამუდამოდ გაიყარა, რაც ორივესთვის ძალიან კარგია, ასე სჯობს. ეგ ადამიანი თითქმის აღარც მახსოვს, ამიტომ არც მინდა მასზე საუბარი. ყველაფერი წარსულში დარჩა, თუმცა როგორც კოლეგა ის საუკეთესო იყო. Მე და გიორგი როდესაც დავშორდით, მალევე გამოვიდა მისი სიმღერა „ბედნიერი ვარ“, რომელიც ჩვენი ერთად ცხოვრების დროს დაიწერა. ჩვენი საერთო სიმღერაა და მიყვარს ძალიან. ასევე არის კიდევ ერთი სიმღერა დაწერილი, რომელიც ჯერ არ გამოსულა. დავგრძნობ, რომ მალე იქნება. სხვა მისი სიმღერები არ მომისმენია, რადგან მისმა ახალმა რჩეულმა დამბლოკა გიორგის ეკაუნთიდან. ალბათ იმიტომ, რომ არ არის მუსიკოსი და არ იცის, რას ნიშნავს იყო კოლეგა. თუმცა ყველას თავის გზაზე ბედნიერ ცხოვრებას და წარმატებებს უსურვებ. Რაც შეეხება სიახლეებს და ახალ სიმღერას, პირველ რიგში მინდა ერთი სიახლე ვთქვა. ძალიან მალე იქნება ჩემი ალბომის პრეზენტაცია. მზადების პროცესში ვართ. დღევანდელი ახალი სიმღერა კი საჩუქარია დათო არჩვანიძისგან და ნანა ცინცაძისგან. არანჟირება გააკეთა დავით უგრეხელიძემ სტუდია უნივერსალში. ხმა კი ჩაიწერა გიორგი დათიაშვილთან ფორტუნა რეკორდში. ორი ჩემი მეგობარი გოგო მომეხმარა არანჟირების თანხის გადახდაში. ეს სიმღერა ჩემი საჩუქარია და ეს სახელი უნდა ერქვას მას. დათო არჩვაძემ მითხრა, ლოლა, ისეთი სიმღერა უნდა დავწერო, რომ მთელმა მსოფლიომ იმღეროს შენთან ერთადო. ეს სიმღერა კი ზუსტად ასეთია. ასევე იგეგმება კლიპის გადაღება. მეგობარი ბიჭები იყვნენ გუშინ ჩემთან და ვაგვარებდით ამ თემას. ესეც საჩუქარია. მე ბედნიერი ვარ, რომ ასე უყვარვარ ხალხს. ამბობს ლოლა წერეთელი რადიო არ დაიდარდოში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე და არხირეთ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.